ბაზარში რა ვიცი ვერ შევდივართ. ჩეკი უნდა, ჩეკი უნდა და ვეღარ აბა, რიში გიშვებს სიტყულა და ვერ გაყიდი კარტული. ხო, ვეღარ ჩეკის ფული არ აგვაქვს და არაფერი. ჩეკის ფული რომ გქონდეს დაწყობილი ცხოვრება, აქ არ დავიჯდები, ამ სიცივეში ავიყინები უკვე. კედელი რას გეუბნებათ? არ უქმნით ის პროპორციის ის რომ თქვენ დავუშვათ გარეთ აი წეზე. უქმნით, აბა რა არის, არ უდებია ხახ შეძენილი პროდუქტი, მაგრამ მაინცო თურქულს და სადმე და შემოტანეს ურჩევნიანო ჩვენი იგი იყიდონ, მაინც სოფელში მოსულია და მაინც დარწმუნებული არიან რომ კარგია და არ იცი რა შხამქიმიკატია თუ რა ცხა ეშმაკი. ლარი ჩეკიდან, ახლა მე 100 ლარის თამაშო მევიდარ, 5 ლარი გადადამჭება იმაში. აბა რა უნდა ვქნა, მითხარ გაეფონ ჩეკი. არ მომწონს იმიტომ არ მომწონს ნამდვილად რომ გარეთ არ უნდა იყიდებოდეს ეს პროდუქტია და 1000 მტვერი და მიკრობი ხდება, მაგრამ რა ქნან, შიგნით რო შედიან კიდე ზოგს ორი ყველი მოაქვს და იქ რო შესავალი გადაიხადოს, მერე სახლში რა წაიღოს და ეს პრობლემაა შვილო. არ არის მოსაწონი, მაგრამ რა ვქნა? არ არის მისაღები, ახლა რა სილამაზეა ქუჩაში დგეხარ და ყიდი რაიმეს. იქნებ არ მინდა ვინმემ რო დამინახოს შიგნით უფრო მირჩევნია ყოველთვის რომ მქონდეს გასაღები. აი ანტისანიტარიასთან დაკავშირებით. ანტისანიტარიასთანაც, რა თქმა უნდა, ანტისანიტარიაც იქნება. ფასების ბრალი არა, მაგ ალბათ ფასები არაა კატასტროფული ფასები. მაქსიმუმი 2 ლარი. მეტი არ არის. რა ვიცი, რატო არ შემოდიან, მაგის სხვა იმაზე ევალება, ჩვენ არ გვევალება. ვის ევალება და ალბათ გამგეობას, საპატრულოს, მილიციას, რა ვიცი. და გვაქვს ნათქვამი და მიმართული, მანაც ჯერჯერობით რეაგირება არ მომხდარა.